ჰო-ჰო, მივესალმები კახეთის კოლორიტ ხალხს, ნამდვილ პურიმჭამელ და წანწალის ექსპერტებს, პირდაპირ ლაპლანდიიდან. მე და ჩემი ელფები ველოდებით როდის ჩამოხვალთ ჩვენამდე ამ წანწალ-წანწალით. აი, კაი ყველი, კაი მწვადი, კაი დედლები, ცივი ღვინო. იპ იპ იპ, თან თქვენ ხო კაი მონადირეებიც ხართ და ნანადირევზე გეახლებოდით დიდი სიამოვნებით. ჩემო მაწანწალებო, ხუმრობა იქეთ იყოს და მინდა მოგილოცოთ დამდეგი 2026 წელი. გისურვებთ ჯანმრთელობას, ხვავს, ბარაქას, ერთმანეთის იმედი არ მოგვშლოდეთ. თქვენს მეგობრობაზე დაე ლეგენდებმა იაროს, თქვენ ხომ განსაკუთრებული წრფელი და ნამდვილი მეგობრები ხართ. ხო, კიდევ ბევრ წანწალს გისურვებთ საზღვრების გაცდენას და ევროპის ცაზე ფრენას. გაუფრთხილდით ერთმანეთს, გოგონებო, თქვენ კი ქმრებს გაუფრთხილდით, თორე სანადირო ადგილი აღარ დარჩათ რო გაგეპარონ. ისე ეგეთ ტაშფანდურა სამეგობრო, მე მეტი არ ვიცი რა, მთავარია ჩანგალი გარახვმდეს, ყველა მზად ხართ. მაგრამ ისიც გახსოვდეთ, რომ ღვიძლი საჭირო ორგანოა და მას მოფრთხილება უნდა. ძალიანაც ნუ გადაყვებით სმა ჭამას. ისა და სახაწლო საჩუქრად ახალი დინამიკი ხომ არ გესიამოვნებოდათ, ან სახლში ხომ ბულბულები გვყვენენ. ა მეთქი, ნუ უყურებთ ამ ცხვრებს, ესენი არ იკვლება, არ იჭმება. ისინი ჩემი შინაური ცხოველები არიან, ყველაფრის მაჭამა არ შეიძლება. აბა, ჩემო ლამაზებო, ტკბილებო, მეგობრულებო, მომავალ შეხვედრამდე. ჰო ჰო ჰო.